მოგესალმებით, თქვენ უყურებთ და უსმენთ იმეც. ეთერშია შემდეგი გაჩერება. 2024 წელს ჩვენ პირველად ხვდებით ერთმანეთს და არ გავუშვებ შესაძლებლობას მოგილოცოთ ახალი წელი. ვისურვო რომ ის უკეთესი იყოს გასულ წლებზე, მშვიდობამ დაისადგუროს დედამიწაზე, სიყვარულმა ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს ოჯახებში. 엘비스 სი Strafit Mihcris dro. элвисисrapidიცვლება, გარემო და ადამიანების დამოკიდებულება დროსთან და გარემოსთან, რეალურთან თუ ვირტუალურთან, წარმავალთან თუ მარადიულთან. იცვლება დამოკიდებულებები ფასეულობათა მიმართაც. ერთ ერთისფერო, რომელსაც ჯერჯერობით არ ეხება გადაფასების მქივნეული პროცესი, განათლების სფეროა, განათલેბისა, რომელიც ყველაზე ძლიერი იარაღია. სამპაროს შეсаწვლად, ცოდნის შეძენის და გაღრმავების, სინათლისკენ მოძრაობის სურვილი ისევ ძლიერია. თუმცა, არნახული ტექნიკური პროგრესი ამოცანებს ცვლის და ამ სისტემის, განათლების სისტემის თანამედროვე მოთხოვნებთან შეসামაბილობაში მოყვანას ითხოვს. როგორ მიმდინარეობს ეს პროცესები ჩვენს ქვეყანაში? კონკრეტულად საუკუნოვანი ისტორიის მქონე საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში. ამ საკითხებზე ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში. ამ თემით გავხსნით ჩვენს სეზონს. ნება მიბოდეთ, წარმოგიდგინოთ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორი, ბატონი დავით გურგენიძე, აკადემიკოსი დავით გურგენიძე. მადლობა მოგახსენებთ ბატონო დავით ჩვენთან სტუმრობისთვის. და დავიწყოთ რა თქმა უნდა იმ თემით რაც შესავალში ჩავაწვეתי. რა ხდება თქვენთან, მაგრამ მანამ მინდა ერთი ორი სიტყვით გქვა რომ ბოლო კლევებს გავეცანი დასავლეთისას ამერიკის შეერთებულ შტატებში და კერძოდ დიდ ბრიტანეთში ყველაზე მოთხოვნად პროფესიებს იყვნენ იქ. და ალბათ თქვენთანაც არის, მაგრამ მე ამ კლევებზე მოგახსენებთ. ყველაზე მნიშვნელოვანი მოთხოვნები და საჭირო პროფესიების უმრავლესობა ისწავლება თქვენს უნივერსიტეტში. ეს რა თქმა უნდა არის თანამედროვე მოთხოვნებთან დაკავშირებული, რა თქმა უნდა, ინფორმატიკასთან და ამაზე თქვენ უკეთ ისაუბრებთ. მას დავიწყოთ სწავლების პროცესით, რას როგორ და ვინ. Окесаловი ჯიპას კალტო თამარ იესანოვიჩის ხელმაღურებს, რა თქმა უნდა, ვისარგებლე შეთხოვი და მინდა მიულოცო 2024 წელი, შობა ახალი წელი და ჩვენ ქვეყანას უდიდეს ამყაროს მშვიდობა და წარმატებები. მე შეხება განათლებას და საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტს. ჩვენთან უნივერსიტეტში 200 საგანმანათლებლო პროგრამაა ეს ყველა საფეხურზე. მინდა გითხრათ, რომ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი არის ჩვენს რეგიონში და რაბარტო რეგიონში საენჟიო ტექნოლოგიური უზოლეჩის სკოლა რომელიც ჩამოყალიბდა დედა უნივერსიტეტის ძიახში და მის ჩამოყალიბებას დაფუძნებაშ უდოსიროლი აქ ჩვენს დიდერის კაცერს დამფუძნებელ მომებს აბებს აბულად ნიკო ნიკოლაძეს, ივანე ჩავახისულს, ასე შენ ალექსანდრ დიდულიძეს ус хелишус نيكолос და როშამ ხალ საგარტოვის სტეპრიგუნი უნივერსიტეტი ეს ორი დიდი ერისკაციიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი უნივერსიტეტის დაფუძნება, ნიკო ნიკოლაძის ციტ quotes-ები იყო, რომ უნდა დაფუძნებულიყო ტექნიკური უნივერსიტეტი, რავეთუბან მიმართა თავის მეგობრებს და უთხრა, რომ ჩვენ რაბადენის ელდაცში ვიქნებოდი დამოუკიდებელი და რა თქმა უნდა ჩვენს ქვეყანას და პროგრესი ჭირდებოდა ტექნიკური განათლება. სამედიცინო კამათი იყო, ახალგაზრდა იყო შალვა, ნუბიძე რომელიც გამოდიოდა ციტ პიტ ივანი ჯავახიშვილი და ისევ ნიკო ნიკოლაძესა და ივან ჯავახიშვილის შორის შემდგარ საუბარში გადაწყიტეს, რომ რთული იქნებოდა ამის დაფუძნება, რამე თუ პროგრამები და პედაგოგები ქართულენოვანი ძალიან რთულად მოსაპოვებელი იყო. ენციკლოპედიური მასალებით საქართველოსში რუსეთის იმპერიის დროს იყო დაფუძრებული პოლიტექნიკური ინსტიტუტი. ამ ინსტიტუტის პირველი დირექტორი იყო ალექსანდრე დიდებულიძე, რომელიც შემდგომში ხდება საქართველოს თbilisi სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი დეკანი. სატექნიკო ფაკულტეტი, მაგრამ მან ვერ განვითარდა. რადგან თვით რუსულენოვანი იყო პროგრამები, არ იყო ქართულენოვანი, იყო გარდაქმნა, რევოლუცია ქვეყანაში, თავისუფლება და შემდეგ აღარ სხვა ურტულესი პერიოდი რაც მოხდა ყველა კარგად ვიცი და 1922 წელს ამ ჩემმა დიდმა ერის მამებ დაფუძნებმა შექმნეს სატექნიკო ფაკულტეტი სამი გაყოფილად. всегда же 28 лет с его первая гамошва да около гавоего, как вот так, сакарцеловский технический университет, политехнический институт. Я не мента гихрат, რომ Ахлатс асетиве gardamtekh periodchi vart tsen. Аи товары арис танамедровеобас мовергод да эс инჟინერიя да инჟინერები, რომლებიც как вот так საკმაოდ პრესტიჟულ პროფესიათ აქცია იმუნივერსიტეტမှာ რომელოზეც ახრ თქვენ საუბრობთ და ეს პროფესია იყო ერთ-ერთი წამყვანიც არსულში ახლა იგივე ამოცანის წინაშე დგახართ მხოლოდ თანამედროვე ინჟინერიის განვითარება დიდი პატვიციების მიუხედავად ვერ დაგეთახვებით ერთადაი ფაროსო ისეთი პროგრამებაში იყოთ როგორც машин დღეს ჩვენ უკვე სხვა მოთხოვნები გვაქვს ამ უნივერსიტეტმა შეძლო ერთი რამ ყველაზე დიდი რომ ეს ჩვენია მართლაც lambdazik kwa qan amuniversitetsa shelebuli era 70 tseli da tu gindes 100 tseli chvetan aravinar shebodio da aso tvakat arts pedagogi da arts inzhiner mashiniko politekhnikuri instituti da am institutis kurs damtavrebulis kurs damtavrebulebise ashenebulia ara marto sakartulo akhlo aghmasavleti qopili sabshida kavshiri dedamits 16 zuditsibot khonileba iqo chves kurs damtavrebulebs da im klassikosebs romel chvetan rasstavlid დრეს ეს ყველაფერი შენაჩუნებული გვაქვს. გავარეთ უთულესი პერიოდი 90-იანი წლების. ჩვენ გვყავს პედაგოგები, რომლებიც უხელფასოდ მუშაობდნენ. ჩვენ გვყავს გენიოსები, კლასიკოსები, რო შეიძლება გაწეთილ პედაგოგياتვით, ის ძინი ძალიან დიდები არია. მათ შექმნეს ჩვენი არამატო ჩვენი ქვეყანა სამყარო და ასტროლია ახალგაზრდებს. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ მათთვის ა ტიპის მისაგებად. და გაწრეცილი პიჯაკების ეპოქა ხომ არ დასრულდა? სრულდება. ამ დაგიცხრაებს გაწრეცილი პიჯაკები არ უნდა იყოს. გავიარეთ ეს ეპოქა, სრულდება ეს ეპოქა. მთა გითხრა, რომ განათლებაში ძალიან დიდი ძრებია. დიდი კი. აგერ, მართალს უპრეცედენტო გადაწყვეტილება მიიღო პრემიერმა, ლეკღარიბაშვილი, რომელიც გიორგი ამელახაბრა ჩვენთან ერთად განახორციელა. ეს განולהა სტუდენტების თანხები, ასე სკოლის მასწავლებლების ხელფასები მოუტება. ეხლა მიდის საუბარი უნივერსიტეტების საბაზო და ფინანსებაზე, რომელიც გაზდის იმ წਿਰ შემოსავს რაც უნივერსიტეტებს აქვს. რამეთუ მინდა გითხრათ, რომ ეს წარმატებები საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს აქვს, თbilisi სახელმწიფო უნივერსიტეტს აქვს ილიას უნივერსიტეტს, erfso უნივერსიტეტებს თემა კიდე სხვა, ძალყე. რამეთუ დღეს ის დრო დადგა რომ რაც ჩვენი მოვალეობა სახელმწიფოს ამ დიდი უნივერსიტეტებს აღესხა. ერძო უნივერსიტეტის თქო იდეა, მაინც ბიზნესია, მაგრამ მე მიხარია, რომ დღევანდელი მათი დამფუძნებლები დირექტორები უკვე აღარ ფიქრობენ ესე, რადგან თუ ზაღშირი კონტაქტი გვაქვს ერთ პოენტთან და ისინიც ფიქრობენ განათლებაზე, საგანმანათლებლო პროგრამებზე, საერთაშორისო акრედიტაციაზე, მინდა ეთქვა, რომ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტია წელს მიიღო 7 წლისაა უპირობო აკრედიტაცია BSA-ს ჯინოზო პროფილ პროგრამაზე. აბეტა აკრედიტაცია მიიღო ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს არის ძალიან დიდი წარმატება. ეს აკრედიტაციები აქვს ასევე თვილის სახელმწიფო უნივერსიტეტს. ოქმედება თუ დაიწყო ამ აკრედიტაციას, დაწებული ისე ვერ მიიღებ აკრედიტაციას თუ მოქმედება არ აქვს დაწებული. კლეთ საინტერესო ამებს გეტყვით. შესაძა ჩვენთან ექსპერტები ჩამოდიან სამურესა საქართველოს სანდიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტი ოპერირებს ჩვენთან საქართველოს ჩახის სახელმწიფო ინისტიტუტში ილიას უნივერსიტეტში. და იმ თანხებს, რომელსაც ამერიკელი ხალხი ამერიკაში თავობა ხარჯავს საქართველოს რა თქმა უნდა ისინი ხარჯავენ სანდიეგოს უნივერსიტეტი, ვატყალ გენიალური დეკანი საქართველოსი ბატონი ხალილ გუვენ, რომელსაც შექმნა ეს ურთიერთობა და თვითონ სტუდენტთან მივიდა თავის მეუღლისთან ერთად და ეს ურთიერთობა ძალიან დათბა. ადამიანებს ზეა ბევრი რამ არის დამიგიდებ და როდესაც მათ ამოწმებდა ამერიკის შეერთებული შტატების აუდიტ გენერალ აუდიტორის სამსახური და მოვიდა ჩვენთან უნივერსიტეტში მე მათ ათვალიერებდნენ ლაბორატორიულ ბაზას გაგულებეთ მითხეს რომ რიგ შემთხვევაში მათ არა აქვს ესეთ ლაბორატორიები ჩვენთან არის ის პირობები რომ სტუდენტს თუ უნდა სწავლა ისწავლოს და მას ასწავლეან, მინდა გითხრათ მართლაც მე გვარებს არ ჩამოვთვლი იმეს არ ეც. არა, რა თქმა უნდა. მართლაც, ყავი ხო, გენიალური არქიტექტორები, გენიალური მშენებლები, ენერგეტიკოსები. პროფესიებ ზე მინდა ვილაპარაკო. იბატონო, იმიტომ რომ ყველა ოჯახში, царსულში, ახლობელი თუ ოჯახის წევრი არა, მეზობელი თუ მეგობარი იყო ინჟინერი. ეს იყო ერთ-ერთი ისეთი სერიოზული პროფესია. საბდა ქნენ ეს ინჟინერები და თანამედროვეობაში რა ქვია ამას? ამ ინჟინერიას. იმიტომ რომ ყველგან არის ინჟინერინგი, ინჟინრობა და აი რა არის, აი ამაზე ვისაუბრებთ. მინდა გითხრათ, რომ ჩვენთან უციო ინჟინერებს 13 ფაკულტეტი. ამ 13 ფაკულტეტიდან სამი არის ჰუმანიტარული ფაკულტეტი, სოციალჰუმანიტარული ფაკულტეტი, მაგალითად შემდეგში მოგახსენებთ, და რაჩერი ფაკულტეტი, ვერი საიჟიო დარგის ფაკულტეტი. აი ეს მაინტერესებს. არ არის ინჟინერიის, აი ეს დარგში არის სამშენებლო ფაკულტეტი, არქიტექტურის ფაკულტეტი, სამთო გეოლოგიის ფაკულტეტი, ინფორმატიკის ფაკულტეტი, ენერგეტიკის ფაკულტეტი, ქიმია მეტალurgიის ფაკულტეტი. არ მინდა გამორჩეს ახლა. ეს დარგები ყოველ მოქმედებს. ამ დარგებს აგრარული ფაკულტეტი, რომელსაც ორდიპლომიანი პროგრამები აქვს ჩვენს იტალიელებთან, ფრანგ პარტნიორებთან ერთად, ჩვენი ბავშვები სწავლობენ attu gut sakartveloshi aseve stavloben italyasit saprangetchi bidianis samagarelot kursusos ar semlektsio kursos aseve chabudian mati pedagogebe aseve cherosargvelot erazmusis tesu kide sva tema erazmusis tema evroqavshitan da qavshierta minda gikhat ro ai 90-an tslebshi rolsats es didesi slavri chodnis tadzari daqta didi problemis cinashe kada tsqadilo miigzo shekverqo social humanitari fakultete da evroqavats biznes inzhineringi ეს ბაგინ იღო აუცილებლობა რამე თუ ადამიანება და ჩობლება და ამიტომ ერთმა გადაწყვიტეს რომ ყველას უნდა იყოს ეკონომისტი, უნდა იყოს იურისტი, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი, ასე ასე. შემდგომში უკვე 2012 წლის შემდგომ თუმცა შეიძლება ხელი შევუწყობა და ქვეყანას დადგას რუნის ფიქრი 36 საგანმანათლებლო პროგრამა არის საინჟირო დარგში, საინჟირო დარგებში სრულიად დაფინანსებული სახელმწიფო სწმირა სრულად ფინანსდება 4-ვე კურსი, საბაკალავრო 4-ვე კურსი. ამ დარგების პროფესიონალები, რა თქმა უნდა, იზრდებიან და არიან ჩვენ ყოველ ზან კარგი მშენებლები რიგ შემთხვევებში, ქალტონ თამარი, მინდა მოსახლეობამაც იცოდეს. ბავშვები, რომლებიც სწავლობენ ჩვენ გვიწევს ზრტული მექანიზმის მოფიქრება, რომ ისინი იწევენ სამსაფურს, სადღაც მე-4-მ, მე-3-მ, მე-4-ე კურსზე. ამიტომ ჩვენი პედაგოგები ყოველფერსაკეთენდო რომ მათ კონდეთ შემოშევებული აქვს ინდივიდუალური საგანმანათლებლო გრაფიკი. რამეთუ ისინი პრაქტიკასთან და სტაჟირებასთან ერთად იწევენ მშოებას. ამიტომ დევანდელი საერთო საქართველოს სიტუაცია საერთო სიტუაცია საბაზრო ეკონომიკა და რა თქმა უნდა ახალგაზრდებს უნდა ძალზე ცხოვრება, მას უნდა ეკონომიური სიძლიერი და კაცი სოჯახი და უნდა მუშაობა. ამასობაში უნივერსიტეტიდან დაამთავრებს. ამიტომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ абисьатვის რო ეს თე მოგონილი ასე ქართულა ყველა ფერში რას გულისხმობთ მაგალითად აი რეგიონიდან ჩამოსული სტუდენტი ხო საქართველოს საცხოვრებელი ჭირდება ხო ელემენტარული საარსებო მინიმუმი ჭირდება აბიტომ უკეთეთ ყველა ფერში ინდივიდუალური საგანმანათლებლო გრაფიკზე გადაყვავს და მისთვის მისაღებ დროს პედაგოგი იღებს სვალდებულებას რო არა თლიანჯუს ეს ცოტა ზარტულია აქსა თემის პრობლემა, დაფინანსების პრობლემა, ხელფასების პრობლემა, პედაგოგიისთვის მეტი დატვირთვის პრობლემა. ეს მუშაობს, იმიტომ რომ ძალიან დიდი დაოდენობით არის, გაქვს და მუშაობს. რა თქმა უნდა, უც ძალიან დიდი სირთულეებია და მუშაობს ეს, რა თქმა უნდა, ეს უკვე რამოდენიმე წელიწადია მუშაობს და ამით ჩვენ გავდივართ ფონს და ეს ახალგაზრდებს ეს შემდგომში როდესაც მას ასე თქვა სწოვანი პედაგოგი ქავს ასე იტვის თავს მისთვისაც и сети, а се как вот просто стимулията ერთად коллабораციაში მიდიან წინ. სხვა ზარ. არתו საცხოვრებელი თუ გა? საცხოვრებელები, აი მაღაზია მოგახსენენ, საცხოვრებლის პრობლემა თითქმის ყველგან დადგა. რამე თუ იმ, а се как тим в целомში, ჩვენ ყველას გვქონდა საცხოვრებელი, როგორც ქილი საღალცე უნივერსიტეტი, ილიას, არაუს ტექნიკური, შემდეგ ეს გაიყიდა, გაჩანაღდა, რიქშეტ შემთხვევაში დევრილები შევიდნენ. gres shekwneli gvaxt chert universitetchi komissia mams kazler batoni karlugo palia khetsvareloms akhalkazdebtan ertat da chue gvaxt eseti territoria analit khel satsos aso tvakat zarmoeva karkhana es aris rom aeroportis gzasze zalyan kariki territoriya tsikui aris metrosadguri da ik haris 20000 kvadratulni metras azets aris es chveni zarmoeva და იქ ნახევარს 10000 კვადრატულ მეტრას უკვე მიდის გამოცხადებული ა тенდერი მის გიგე რაცი ინიციებს, შეიძლება ვიცხერ შეიძლება იყოს ბატონმა პრემიერმა უკვე გამოაცხადა პარლამენტში ეს და დაფინანსების მოდელებზე მიდის საუბარი. აუცილებლად 2-3 წელიწადში ეს იქნება ახალგაზრდების მონაწილეობით იქნება. ეს უკვე იმიტომ რომ და საერთოდ ქოლის იმდენად დიდი ტერიტორია უნდა და იმდენად რთულია უნდა ეს უკვე ცოტა რთულია. ამაში სახელმწიფო და რა თქმა უნდა ბატონი მინისტრი გიორგი ამელახვარძე ხარში მიდგას то я трабую до мене модельзе опікров так ашенების ромата заанмале гадауцпита в тамасобаші архітектурний проекті гамзаддеба та тиліс мерія უკვე мастаам. Аха, албат матеріалур техникур базасунде шевехот ауцилебуат. Есеки практика да теорія да ставлеба да квлевеби. Имитомро зален диди мишнело бакс, твентан ранденат цлиєрі ес практикулі мхаре, хо? Моклецот аргава пасухи, мара ჩვენ უნივერსიტეტში ფუნქციონირებს უძველესი 15-ე საუკუნეური კლევთი ინსტიტუტი საქართველოსში ეს вот среди них, как сказать, аквани, Схельшулисахов математический институт, Мирсулавасаххалов институт цилтомеровного института, мембранები, талга, а также, как и Бернетики институт, который Да Хелми сацдомия, тქვენი სტუდენტები. Разумеется, их, есть базы, их математический институт с нуля отгаремотабеულია до европейго, до американского стандартов же, вотсаги не баут, вот здесь саудовда мохвит наход. асе вообще виртуальный инжиниринговый центр и был создан яхалгаздебе мшуობები და რო ცერში ვართ ჩარტულები და ამაზე შემდეგ მოგახსენეთ ყველა коллаборацияში ვართ ჩარტულები როგორც ცერში ვართ ჩარტულები ასე ვართ ჩარტული ამ ამერიკის შეერთებულ შტატებში ფერმილაჟდეს ოფიციალური ხელშეკრულებები და არის გამაგები და ამიტომ ხარ შეგროლეთ ჩვენი профессоრები და ჩვენი докторантеבי постдокторантеבי და მაგისტრანტები მუშაობენ პირად ჩემი სტუდენტები ვარ სადამხმოთ ცენზე ამ ცენზე ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში ასევე კიაპონიაში ასევე იულიხი გერმანიაში ყველგან ჩვენ ვართ ეს არ არის ლიტონის სიტყვები ეს დოკუმენტავ და ფიზიკურად რო ჩახვიდეთ ნახავთ ქართულ ტექნიკურ უნივერსიტეტს პროფესორ მასწავლებლად ასე ვთქვა ხო ბაკალავრები არ არიან იქ მაგრამ არიან მაგისტრები და დოქტორანტები ამათი ნახავთ რომლებიც იქ მუშაობენ ინჟინერები არიან ფიზიკოსები არიან ძალიან დიდი წარმატებები და საქმეო თუ მიღებულები არის სხვათა შორის ამ ამ რუკაზედამ გზაძე ძალიან მიხარია იმიტომ რომ არა ისინი არც მე არ შეხვდებოდნენ ეს ხმგვანელები და დიდი პატივი არ იქნებოდა თუმცა არ შეიძლება არ ვახსენო დიდი ალიკო თავხელიძე რომელიც საქართველოს საგზაძე რუკაზე ცენის საგზაძე რუკაზე დააყენა თავის ძروზე აკადემიის პრეზიდენტ პაკადემიკოს მასე თქვა ჩა ზა ძალიან კიშფას ადამიანობა და მის ახალ დღესაც ძალიან ჟღერს ასე რომ ჩვენი ახალგაზრდებიც ეს ძალიან პატვიში არიან ეს ჩვენ თუ ყავთ უცხოელი სტუმრები სტუდენტები უკვე სტუდენტები მითხრათ რომ უკვე ყავდა წელს და პედაგოგებიoverline მაქვს ძალიან აი ზუსტად მითხრა მივიდე ახლა მაგ ჩვენ აი ეს ასე ვთქვათ ჩვენი კოლეგები როგორც საენჯირო დარგებში ფიზიკაში მაგალითად え、サブシェルオダルクシ、पहला नी पव्स मोत्सोवलेबी, आइस उडदेसी यापोनलेबी पव्स, バトニサトシク पव्स, ミハラ इस सोफリシュ उडदेस मेसे यापोनिस スペシアルスミニストル, रチェヴェリア, असेव, イツェロカンポレジ उडदेसी フィジコスタメセ 37ワリツェニス, असेवे, ソツィアルクオマントルメセレブシク पव्स プロフェソレबी オトローウリダイシニアタレメレクツィエブス ეს online-ში შემთხვევაში არის online-ში შემთხვევაში, ისინი ჩამოდიან ბავშვებთან, საჯარო ლექციები აქვს თვად, ასევე პოლონელიჩი სამშობლოში, პოლონელიჩი ჩემი კოლეგები და მეცნიერები, პროფესორები არიან ყოფილი რექტორები და ნევროლოგებიცაც უფრო მეტი ძრო აქ ჩამოვიდნენ და ემოშო ყავს, ეს არ არის მასიური, მაგრამ ყავს და მათთან აქვს შეხდებს ძალიან ესეთი, კარგი 1 ოქტომბერს პედაგოგებს, ასევე სტუდენტებს. შემდგომში თeba ჩვენი სტუდენტების რიგ შემთხვევაში წაყვანა უნივერსიტეტებში selekciyas isini axdenen to tken tken rekomendatsia ger ger bawshebi retsion undat mere aris roguchi chvetas shekhrilia komissia romsad vitse rektori khamzvanelos zan misats khelmisatsplomia sajarova da bawshebi რიგ შემთხვევაში mitharia kidevats qobero არიან რა მე ერთხელו წავლი რეზუსთ მე 2000-დან წასვლა და ჩვენ შეიძლება ხადახან არ უშვებთ ხოლმე ამიტომ სხვა ბავშვია უფრო უკეთ და ყველა ის სამართლიანობა ხელმისაწვდომობა სამართლიანობა 2 რამ ძალიან მნიშვნელოვანია ამაზეც მინდა რომ ვთქვა ეს საჯაროა და ჩვენ ხა გამოიყურებს თელისა ზოგადოება ხო საჯაროა ეს აი ერთ ჩემი დავალებით არის საჯარო და ვინდა გითხრათ რომ მართლაც ყველაფერს ვაკეთებ თმისათვის რომ rame არ მოგვეპაროს ხო მაიც ესეთი მომენტებია რომ ვაბინმე არ დაიჩაგროს შეიძლება ყველაფერქროს რომ ის ყველაზე ნიჭიერია რას კომისიაზე დიდია ამაზე მიდის მსჯელობა და ვფიქრობ რომ ყველა ყვაყofildeba ხოლმე. შეიძლება პირველ რიგში afterthought-ში პირველ ჯერზე ვერ წავიდეს ბავში, მეორე შემთხვევაში წავიდეს. არის მეორე მომენტი როდესაც აი მაგალითად ჩვენი პირადი ურთიერთობებით, რექტორებთან, მეგობრებთან, სადასტა სასგორგარით 20-25 ბავში, მათი მოყვავს ჩვენთან 1-2 კვირი და ჩვენები რაც პროგრამით ეს უბადთივე საერთები ჩვენ საერთები შეთანხმებით ის თხოვეთ და თუბეთ ესე ფილოსოფოსებს არ უგეთ ბავშვები გაუშვით, მაგრამ არის ჩვენი მეგობრები ამას აკეთებენ ეს თავიანთის ახსრებით იქო და სხვა შემოსავლები აქვს და იქ იქეთ ჩვენი ქვეყანა მიდის და ჩვენი უნივერსიტეტის და მარ ალბათ 25 წლის მერე ჩვენს უფრო ზლიერები ვიქნებით ეკონომიურად. და ეს ახალგაზრდები რო ჩადიან და ჩამოდიან სუ სვანაერები არიან ხოლმე. მერე მეგობრდებიან, მერე საერთოდ ერთმა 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 კავშირებს შეანდენენ. და უფრო 10 წოდნაც გრავდება, მერე ახსოვებენ, იმიტომ რომ ის შემთხვევაში ჩვენთან არის ესეთი აით ჩვენთან ეს არ არის და არის, არ არის ასე. და ამას თვითონ ეს ბავშვები შეედავენ და ის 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 რომ ჩამოვია ხედავე. არ არის ეს ასე, მერწუნეთ. აი რა ვიცი, მე თვითონაც რომ ჩავდივარ ამ უნივერსიტეტებში, ძაარ ბერუნეს და მეგობრობ, როგორც ხელგზვალეთ ისე პროფესორებთან, როგორც პალტის ქვეყნებში, ევროკავშირში, ასევე თუნი დიაპონიაში რაც თქვაოდა, ძალიან ბევრი პრობლემებია და უპრობლემო არავინ არ არსებობს. ეს პრობლემები ნელ-ნელა უნდა გადასწრდეს და ვწვითავთ ამ პრობლემებს, ამიტომ აა შემდეგი გაჩერება უნდა იყოს ყოველთვის. და ყოველთვის. And we let და უნდა იყოს ესეთი უკეთესით, არა გაჩერებაზე. მაგრამ რა მინდა გკითხოთ, აი განწყობა მაიც არის, თქვენციც, მეც ვიცი, ჩვენも მაყურებელnatsიც ეს განწყობა არის, ink minda. იქ უკეთესია მე ჩემთვისაც უთქვამთ ჩემ სტუდენტებს მე თემამი მიიცი შენ და შენი ტოლი ამერიკელი სტუდენტი ან ევროპელი სტუდენტი როგორც წესი თქვენ თვითონ ძალიან ეს ძალიან საინტერესო რამე ყოველას ნიჭიერი გონია დიახ ყოველას ნიჭიერი გონია თავი ყოველას მართალი გონია საკუთარი თავი და ასე შემდეგ ამიტომ აი ამ ტენდენციას როგორ ატყობთ თქვენთან რგორ არის? რა თქმა უნდა, ახალგაზდასquera, ძველგაზდასაც იქ უნდა, სადაც არ არის. და ყველგან გოდია უკეთესადაც ის არ არის, ხო? არა, როდესაც მიდის და ნახულობს თურმე სახშო უკეთესს ყოფთ. ჩვენ ამას ხელი კი არაა და შოუშოლ ხელი და შოუწყოთ. რამდენიდაც გვაქვს საშუალება, უწყობთ ხელს, ასე ის ბავშვები წავიდნენ და დაბრუნდნენ. თુકინ ის ამას დიდი პროგრამა რა არის, რაც ბატონ აღარებაშულა პირველ პრიმერი გახდა და ინდროი და შემოვიღეთ საერთაშორისო გარათლების ცენტრი. ავშენ როლებიც აბარებენ ძრობილსა, წარმატებულ უნივერსიტეტს უფინანსებს სახელმწიფო გადასახადს, ეს ულიდესი გადასახადია, მაგრამ იგავენ რვალდებულოს რომ ჩამოვიდნენ თავის სამშობლოში. წავიდენ, ნახონ და მოვიდნენ. ეს ჩემს ხოლოს რამალნებაში სორგოს ცხოვრობდი, მაგრამ ჩემს სამშობლოზე უკეთესია, სეთი არ მეკონა და ვარაკ. წავიდნემ ნახონ, მოვიდნენ და გამოიმარჯვნו. და რა თქმა უნდა, ასე იყვნენ ჩვენ დიდი რისკაცებიც, უყვავასაც როერიო, პედრემელიკიშვილი, ვაჟაავნიშვილი ლიე ჩაჭაძე. მაგრამ ყველა თავის სამშობლო უყარ და იქ იღებდები კარგს და მოochondat <muchos> აქეთ. მე თქვენ დაგაცყვეტინეთ თქვენ განათლების დაფინანსებაზე და ამ სფეროში ჩადებულ თანხებზე laparაკობდით ეს მართლაც ძალიან დიდ თანხებს თან არის დაკავშირებული და სახელმწიფოს წილი მაინტერესებს ამ შემთხვევაში. აა უნივერსიტეტებს, სახელმწიფოს უნივერსიტეტების დაფინანსება არის სტუდენტის დაფინანსება, ყველა თანხა მიბულია სტუდენტზე. ასევე სახელმწიფო აფინანსებს იმ პროგრამა საგანმანათლებლო პროგრამას, რომელსაც ის თulis საჭირო თავისი ქვეყნისა და განვითარებისათვის და მომავლისათვის და იმ ბავშვებს, სტუდენტებს ახალგაზრდებს უფინანსებს წალას. ეს ჩვენ თუნიუერსიტეტში არის 36 საგანმანათლებლო პროგრამას ის სვადის თუნიუერსიტეტში და ეს არის ბავშვზე ბКС დღას საკითხი რომ 2250 ლარი. საიდან შედგება ეს თანხა? ამაზე კი კロス სახელმწიფო დევანდელი ministr თავობა მითხრა თუ რა მასე ძალიან ხშირი საუბრები გვაქვს ახლა რექტორთან, საბჭოსთან და კონფერენციაზეც ყოველას საუბარი და ძალიან მალე ეს შეიძლება ოღონდ ამის შეცვლა ესე რომ ამის გადასახადი მიცეს შობელს რომელიც შესაძლოა სწათაშორის უჭირს და ამის გადახდა ამაზე ფიქრობს სახელმწიფო და კარგად ფიქრობს რომ მათ არ გაუხადოს ამ თახის ასე თქვა აუცილებელი გადასახადი და უნივერსიტეტის მიწის ეს ფიქრი მიდის ასევე სოფლებთან ერთად. ეს გადასახადი იყოს უნივერსიტეტის საბაზო გადასახადი. ჩვენ ამისათვის გადავდივართ მოდელზე რომელიც მუშავდება, მე არ შემილია ახლა რა მე გითხრა. და ამაზე მუშაობს თავობა. საბაზო და ფინანსებაზე რა პროგრამებით საჭირო იქნება ქვეყნის ზრდა თუ კოლევებშია კოლევაზე დაფუძრებული სწავლება რაც იქნება აუძილებელი იმას დააფინანსის თანხა ეკრება უნივერსიტეტთან დანარჩენი საბაზო ეკონომიკის პრიнциპით გაუნივერსიტეტეს რა უფლებაც ექნება ავტორიზაციის მაგს ექნება სესიალებად გამოაცხადოს კონკურსი და ვისაც როგორი საშუალება აქვს ისეთ თანხა გადაიხადოს ორ დიпломზე არის საუბარი ხო თქვენთან უნივერსიტეტში შესაძლებელი არის რომ გქონდეთ ორი დიპლომი ცოტა czymთვის გაუგებარია რა ნიშნავს ეს საგანათლებო პროგრამას აქვს ორი ასე ვთქვათ ხარე ჩვენი უნივერსიტეტი შეიძლება იყოს ქართული თვილის სახელმწიფო უნივერსიტეტი და ამ შემთხვევაში არის ფრანგული უნივერსიტეტები, იტალიური უნივერსიტეტები და ასევე ყავს იაპონური სოკენ და ეს უნივერსიტეტი. ამ პროგრამის დამფუძნებლებ და შემქმნელები. ამ პროგრამაზე სტუდენტი, რომელიც სწავლობს და ამთავრებს, ის იღებს რიგ შეფхваში ორ დიპლომს. ზოგ შემთხვევაში ორ ბაკალავრიატს. პროგრამას გააჩნია ასე რომ, აა სანდიეგოს უნივერსიტეტი, რომელიც სწავლული ისინი ამერიკული დიპლომი შეგებე, რომელიც ამ პროგრამა, ცოდნა სხვა პროგრამებში, აი ეს არის ორი დიპლომი. როდესაც თავშივია და ჩადებული. ჩვენთანაც არის საქართველოს უნივერსიტეტიც არის, ჩვენ ეხლა ვმუშაობთ იმაზე რომ ქართულ უნივერსიტეტებთანაც გქონდეს ორი დიპლომი, ეს იქნება შეიძლება კერძო უნივერსიტეტი შეიძლება იყოს სახელმწიფო უნივერსიტეტი. მაგრამ მე და ჯავაშ შაბუშIAS ზაღში რად გაგხოლმე საუბრები და შეიძლება ჩვენც გავაკეთოთ ეს ორ ორი დიპლომია ნორმაგი დიპლომი. ეს ზარ მარტივად არის და ასეთი პრობლემა არ არის. დიდი მადლობა. ახლა რა თქმა უნდა ყველაზე საინტერესოა ჩვენი დიპლომი რას წარმოადგენს. რამდენი კონკურენტუნარები, უნარიანები არიან თარტელები, ხომ? ჩვენი დიპლომი მაქვს ხელში, ქართული, საქართველოს დიპლომი და მივდივარ სამ. სკეპტიკოსები გამებრაზდებიან, მაგრამ მე სიმართლეში თვითონაც რა მაქვს. ჩვენი დიპლომი სოფლიოს ჩვენ დიდი ხანია მიერ შეტევა ბოლონიის პროცესს. და ჩვენი ქართული დიპლომი აღიარებული ამ ეს გაქვთ მაგალითები რა თქმა უნდა მაგალითები კი არა ჩვენ მაგალითად რომ რაც ჩვენთან მაგალითად როდესაც უშოუბას იყებს ახალგაზ და სხვადასხვა სამართალდამს ორგანოებში ისინი ამोत्წებენ დიპლომი დადასტურება ასევე სამხედრო გボディ წერილები და ისინი თხოვლობენ დადასტურებას მართლა არის თوارე ლოგიკა ეს ძალიან სასიხარულოა ერთადერთი არის სამედიცინო რომელიც ჩვენ ახლა რა გვაკამეტავს საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში სამედიცინო განათლებაზე უნდა ჩააბარონ იქ ის განოცდება და გაიარო კონკურსი, რაც არის სა როგორთ მიღებული და რჩენი ჩვენი დიპლომები აღიარებული ჩვენ ბოლონის პროცესზე ძალიან დიდი ხარები ერთებული მომთ. და რაც შეეხება სამედიცინოს, სამედიცინოს საკითხი როგორ არის პრაქტიკასთან დაკავშირებით? ჩვენთან პრაქტიკები, რა თქმა უნდა, კლინიკებში რომლებიც ჩვენთან არის, სადაც ყველაზე მეტია ხო, ქერძო უნივერსიტეტებმა დაიწყეს შეძენა. ასე ვთქვა კლინიკები ეს პრობლემა მოგვარებული ეს პრობლემა პრობლემა ის მოგვარება თავე არაზუსტება პრობლემა ეს და გასაგებია და ნელ-ნელა მიდის თვილი სათი უბრეს ეს მოგვარებული აქვს მაგრამ ამოდენი მე კლინიკა აქვს თავისი და როგორც ფიქრი ისინი კიდე ფიქრობენ ამ კლინიკების გაზდას ფილი სახალმწიფო სამეცნიერო უნივერსიტეტის დომარება კიდევ უფრო ეკონომიკური ყარია ვიდრე ჩვენი, მაგრამ ძალიან დიდი უცხოელი სტუდენტები. ჩვენთან როგორ ხდება? ჩვენ ასფიქროთ. ჩვენ აი ზუსტად იმიტომ ვქრით ამ უცხოელ ინგლისურენოვან პროგრამებს და იმიტომ არის ბიოსამეიციო, თახლა ხუთი პროგრამაა შესული აკრედიტაციაზე, ეი გუშინაც 7 საათი ჩვენ ჩართოყო ამერიკელი ექსპერტებთან. Saint Giro dargevzi აქვს საუბარი აბეთ აკრედიტაციისა და ხუთ პროგრამას უკვე შეტანილია. და ვფიქრობთ ამ ინგლისურენოვან პროგრამების აკრედიტაციას საერთაშორისო ზრატური მათზე გადასახადი სწავლა და ის უცხოელი სტუდენტები იხდიან 12000-15000 ლარს და ეს თანხები რა თქმა უნდა მოხმარდება ჩვენ პროფესორ მასწავლებლებს და უნივერსიტეტს სტუდენტებს მის ინფრასტრუქტურას მის განვითარებას. ეს არის ჩვენის ამ ეტაპზე საბაზო დაფინანსება და უცხოური პროგრამები. ეს არის ჩვენი განვითარება და ამაზე დგენია და უშოუს უნივერსიტეტი და არა მარტო ჩვენი უნივერსიტეტი და ვფიქრობ, რომ ძალიან მალე მივაღწევთ ძალიან წარმატებას. ძალიან კარგი. ახლა რა თქმა უნდა, ისევ ინფორმატიკას და აი ამ თანამედროვე პროფესიებს, აი ბლოკჩეინ რევოლუცია ხდება და ისეთი ციტყების და პროფესიების ფენა ამ ბაზარზე, ხო? რომ ძალიან და თქვენთან რომელი აი ამ თუნდაც STEM-ის საგნები ავიღოთ, არა, ეს არის ინჟინერია, ეს არის ტექნოლოგია რაც მтоварია, ხო? აი წარმოიდგინეთ, რომ თქვენ გაქვთ კიდევ ერთი შესაძლებლობა, რომ ახალგაზრებს მოუწოდოთ, აი модით ჩვენთან და თქვენ იქნებით ამწოდნით აღჭურველი. ინფორმატიკის დამфуძებელი არის საქართველოს საეროვნო ტექნიკური უნივერსიტეტი, პოლიტექნიკური ინსტიტუტი. მას ერთვა ავტომატიზაციისა და ტექნიკის ფაკულტეტი. აა ეს ფაკულტეტი არის ისტორიული ფაკულტეტი? მას აა არიანო? აი ბიოსამედიცინო პროგრამაა, რომელიც აკრედიტაცია გაიარა. იგივე ამ ფაკულტეტის არის. აფაკულტეტის პედაგოგების ინგლისურენოვანი პროგრამა, ეხლა ქართულენოვანიც გაივლეს აკრედიტაციას, ისე ჩეტაილია, უბრალოდ აფაკულტეტს ერთება კიდე სამი პროგრამის აბეთ აკრედიტაციაზე გათან. მაგრამ ეს ჩვენი კურსდამთავრებულები ძალიან ბევრი მუშაობენ როგორც Facebook-ში, Google-ში, სხვადასხვა დიდ კომპანიებში, მათაც Data Center-ები შექმნილა, ა მათ ყავთ პედაგოგები საოცრალ კლასიკოსებია ეს ადამიანები, ჩვენ მათ უთყილდები, არის ახალგაზრდები არიან. ახალგაზრდების პედაგოგად დაბაგრება ძაა რთულია ხოლმე. მაგრამ ათანაზღაურებაზე აი ძაა რთულია, ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ ხოლმე, რომ ხოლმე არა, საერთოდ ვფიქრობთ, რომ ისინი უფრო მოვიზიდოთ დოქტორანტურაში დაიცვან ჩვენივე სტუდენტებთან, რომელთაც აი პედაგოგიისა და სტუდენტის ურთიერთობა ამ თავად. თვითონ ჩემ ნებაში, ჩემთვის როგორც შობლებსაც თქვა და ისი როლი აქვს და ეს ჩემთვის წიდათა წიდაა, ჩემს itsnebashi dgevadel tanamdebobashi udesitsuliak chems pedagogs ats gansvelebuls nikols pozolajs sromets ipo sagartavshi gidotechnis etetipuzebdel alabetu vesats mets suliadis akhalgaz dabi jiro vesats suda tsavsuli qavda koldas samsakhuris da qolaperi damitzakha da mitqes shen kargi urtiertoba konda kargats stavlodi mashin da და ხბა შტატ машин ზართული იყო დარჩა და უნივერსიტეტში, მაშინ ჩვენა უნივერსიტეტი არ წuitavდა, ამას როგორ ხსენებად? ჩვენ ორიウェდი რიკი დარბოვდი vart და მოსკოვიდან მოდიოდა შტატი და მითხრა შენ ოგ მე გავყოფ ასისტენტის და დარჩი სადაც კიდეერ მაგრამ შენს გამოგადგება უნივერსიტეტი და უნივერსიტეტსაც გამოადგენი შენ. ეს მისი ხედვა იყო ასეთი და დარჩი მერე რა თქმა უნდა კათედრაზე მეკობრეთათ რაღაც შრომა უნდა დამეწერა, disertatsiya-ობა დამეწვრა სულ გარეთ უნდა მემუშავო. ასეთივე პრინციპით უდგები ჩვენ და მე ვავალებ ყველა ჩემს ასავლებს და პედაგოგსობაც გადდეთ ყველაზე ჭიდრო კონდაქტის სტუდენტებს. სხვანაირად ეს არ გამოვა. თვითონ სტუდენტობაზე რა სიტყვით. მე მესმის რომ ჩვენ ახლა ახალგაზრდებისთვის გვინდა ყველაფერი მაგრამ წოდნის წადილი მათი მონდომება მათი დონე როგორ გაგვაყოფილებთ ნახეთ ძალიან ბევს ვაпараყობთ იმასეთ სკოლამდავრებულების კაპიტალზე რა წოდნით მოდიან ისინი და შემდგომ როგორია ეს წურვილი მიღების აიხა თქვენ ამდენ რამ თქვით რამდენს აკეთებს ის ხარ რომელიც უნდა ასწავლო, მაგრამ რამდენად მზად არის ის, რომელიც უნდა ისწავლოს. ალბათა ჩვენ ვიდეკით ურთულესი პრობლემის ირაზე საიჯირო დარგემ კიდევ რა. თუ რამოდენიმე წელი წადია, საიჯირო დარგებში ხდებოდა სტუდენტების, აბიტურიენტების, ასე თქვა და სტუდენტების შეგვიოში ვიღება. გეოგრაფიით, ისტორიით და კომიტარო ასეთ საგნები ჩაბარებ. ეს იყო ოქტომბრივად ჩატვალეთ э, даргис гревискен цасуლის саქმე. შემდგომში უკვე აქეთ 2018 წ თუ არ ვწები, იქ რა მიღებული გადაწყვეტილება რო აუცილებლად საბუნებისმეტყველო საგემდე და ფიზიკა, მათემატიკის გარეშე ინჟინერი და ქიმიის გარეშე ქიმიკოსი შეიძლებაელია და მეტალورგი. მარც და ამ ძოლები იყო. ა ეს წლები, რომელიცაც იყო ამოვარнили а, так вот, да, მშრომლების და ბავშვების ციხლე გადაშოული. ეს ხო შეხتبه, რომ არ არის საჭირო, არ არის საჭირო. ძალიან გავაუჭირდოთ და ეს გადაჭრით, რდესაც ითქვა სათავო ორგანიზაციაში,athletic სისტემაში და უნივერსიტეტებში გახორცელდ. პირველი წლები იყო ძართული. მათემატიკის გაოც და ფიზიკის გაოც და იყო დარტყა უნივერსიტეტებისათვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბავშვი იჭრებოდნენ. რადგან ჩვენ მივიღეთ ესეთი გადაწყვეტილება უნივერსიტეტში და სვარშეს ეს ონლაინ კოვიდის დროს მივიღეთ ეს გადაწყვეტილება და დაიწყეთ უფასო მომზადება ბავშვების STEM საგნებში. STEM-ში? STEM-ში რომ საგნები, რომ ბავშვების მომზადება. დღეს გვაქვს ეს ასე ვთქვა, უფასო მომზადება უნივერსიტეტში, ეხლა, რა თქმა უნდა. ცირია შემოსალს არის აუცილებელია და ვისაც აქვს სული და არ ვეულებით რომ შენ ამ შემთხვევაში მაინდამაინც ტექნიკურ უნივერსიტეტে ჩააბარო ვისაც აქვს სული ვამზადებთ ასევე ჩვენ გვაქვს ფიზიკის საინჟო ფიზიკის დეპარტამენტში საინტერესო ჩვენი ფიზიკის დეპარტამენტი შეგება სასკოლო განათლება და ჩვენები არიახობ პირველ აღზეო საბილის ესეთ დადასტურებები და სკოლაში მოსწავლეები დაדיה ჩვენთან өзადებია физиკის департаментში და ეს ბახშები ხვდებია ხოლმე ნასაში და სხვა სხვა ასე თქვა წარმატებულ პროექტებში. ეს ჩვენ თახდება. წაი რობობზადეთ საღამო 9 საათზეც კი არის ხოლმე ესეთი სივი და საკუთარი შული შული შულვა ჩააწყო ერთხელ მეუბნება ბავ, იქნება 10 საათზე ჩვენი კლასი მიიღო. ხო ესე გამიხარ იმიტომ კი არა ეს ჩაწყობა ამ შემთხვევაში ძალიან კარგი. ძალიან კარგი ჩაწყობა გამომი 出 იმიტომ. ესაც მithra и до просебака и директор, потому что ро гомоудиал полностью члены хурадгаба аре холме самсахой да гуяро гаудиал укуре хол физикис сферес да библиотекис сферес библиотека убро пришето ваши да бев жер харт гахаребуле деп махо. И ким сферит, ро бавшес, хედა витис, моставлес, эй шинагани, рагац ис эти сихарули не употребла хол. Есть там потреба аре, гамаржу. Эс бавшеби да эса педагоგები, чичуа, સોголаშვილიები, ნა კარო, ბატონი კარო. აი კიდე ეშვილი ძაა ბევრ რამს აკეთებ და აღწერო და კიდევ ერთხელ მადლობა უტრამად. ძალიან კარგი. ახლა მაინტერესებს რამდენად დაცულია უნივერსიტეტების კონსტიტუციური უფლება. ეს არის დამოუკიდებლობა, ეს არის გამჭვირვალობა და ეს არის აკადემიური თავისუფლება. საერთოდ ესო კითხვა მე თვითონვე საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის დირექტორისთვის. მე არ წავალ შორს, მაგრამ 2012 წელს აღდაერაც მოვიდა ჩვენ უნივერსიტეტს კარგად იცით და ჩვენ უნივერსიტეტის ქონებაზე საუბარი, კარგად მოიხსენება. ფაქტობრივად, ჩვენ აკადემიური დამოუკიდებლობა თვირის სახელმწიფო უნივერსიტეტის შესაძინეობითაში შეტარა კონსტიტუციაში და რეალურად ძლიობთ. ეს ამ ნიშნლოვანი ის არის, ყველა ასე ვთქვა. არავითარ კონებას 2012 წლის მე არავინ არ შეხებია. შძლოვანია და არის საუბარი რომ თუ რამე ქონება გამოუყენებელი იგი უნივერსიტეტს გაუადგეს და სხვა შეხება არ აქვს ასე რომ დავიდა ბოლოდე სამთავრობო განვართ ავტონომიურები და პირიქით იგი დავწუხებთ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე და სახმარებლად სახელმწიფო უნივერსიტეტების ჯერჯერობით სამანდეს ახალი მოდელი შემოვა და ფინანსების და პირიქით იგი თხოვლოთ დახმარებას თქვა ნაირად გამჭირვალობა გამჭირვალობა აი მე ეხლა ჩვენ ესეთი შემოვიღეთ იგივეა სხვადასხვა უნივერსიტეტებში მეგონი როგორც ილიას უნივერსიტეტში ასევე სამეისერში და თbilisi სახელმწიფო უნივერსიტეტში აა შეკეთوبه რექტორს შემოვიღეთ იქნება ყოველ წელს იქნება ასე ვთქვათ ანგარიში რექტორის იქნება ანონიმური შეკეთხვები და ასევე ბიუჯეტი არის გამჭვირვალე და ეს არის ჩვენს ვებგვერდზე საიტზე და საერთოდ ყველა შეკეთვა ჩვენთვის პირდაპირ არის გამჭვირვალე და არაფერი დავალული არ არის რა თქმა უნდა უნივერსიტეტისში საკითხების დამალვა შეუძლებელია. ხო. ეგ საერთოდ დამალვა ყველაფერს შეუძლებელია. ის ის შეუყვა, ყველთვის ყველაფერი რეაგირება, მაგრამ უნივერსიტეტი, სადაც უნივერსიტეტი ურთულესი ორგანიზაციაა, ყველაზე ხშირად რა პრეტენზია აქვთ, აი სტუდენტებს წავლასთან დაკავშირებით ან შობლებს საგანმანათლებლო პროცესს. როგითხათ რომ ესეთი ხშირი დიდი პრეტენზიები აქვს, არა აქვს, მაგრამ არის საკითხები შობლების ავტორიზებული არის პროგრამები, რომელიც არის ავტორიზებული და არის аккредиტირებული ბოდენს ბილევად რეჟიმში. ასე მე მოგახსენეთ, რომ ჩვენ გვაქვს 200 საგანმანათლებლო პროგრამა. არის კი საჭირო ამდენი საგანმანათლებლო პროგრამა? ამაზე მეკითხაუბარ, არის პროგრამები, რომლებიც აი ჩვენ გვაქვს სახელმწიფო უნივერსიტეტეს დაალდებულება, რომ კონდეს პროგრამები რომლებიც ბობგებიანი არ არის. ხარჩთოლოგია, ხარჩ ფილოლოგია ბობგებიანია, დღეს არ არის коре и се э ауצილებელია და როგორ შეიძლება ფილოლოგიის, ქართველოლოგიის, არმენოლოგიის, ევროპეისტიკის, აფთებების დარგი შექვესის განვითარება. ამაზე ჩვენ გვქა კულტურა მომგებიანი, ეკონომიურად არა, მაგრამ აუცილებელია. ამიტომ ბიოსამედიცინო მეცნიეროთა და იურისტებმა უნდა შეინახონ ეს, ეკონომისტებმა უნდა ამის გარშე, მაგრამ ეს valdebulebivi სხვა არ არის, სახელმწიფო უნივერსიტეტებს ააქტ. და ჩვენ ამაზე ვფიქრობთ და ეს უნდა ხondes ეს პროგრამა магара მის програвеები, რომლებიც, მაგალითად, а, არ არის, ასე თქვა, ეკონომიратობებია ინდა უკვე ისინი არიან, ასე თქვა, ბილევად რეჟიმში, ისინი არ არის აუცლებელი მათი შეнахვა, მაგრამ ის, რაც ქვეყანას კულტურას ერს, ჩვენს царსულს აწყოს და მომავალს ეხება, მაგრამ 2000-ი არა. ეს თქვენ რომ დაგისვათ ასეთი შეკითხვა, რომ თქვენს წინა შეყველაზე პირველადსაც გადასაჭრელი პრობლემა რა არის. თქვენ თვითონ რა დაგცხებთ რა გიშვით ხელს? проблема არის ყოველდღიური პრობლემაა ის ბავშვებს და შულების საკითხი. ეს საკითხი დგას, აა, თქვაუდა ჩვენ დროსაც იდგა. აა, თვითონ მე მოგახსენეთ და გითხარით რომ უნივერსიტეტი ურთულესი ორგანიზმია, რა თქო, იმიტომ რიქარიან აა, ჯაყონით, სისხლით აცხავსაა ენერგიით, ენერგიით ახსავსი ახალგაზდები, რომლებიც ესтраფია ცხორ არაბარტო სოდა ცხოვებას და იცით გონიათ რომ ყველა ფერი ისია და არიან ძალიან განათლებული უჭყიანესი პროფესორ მასწავლებლები ეს არის ბავშვების და შულების ტიდილ એમ ტიდილში გვწეს უნივერსიტეტის ასე ვთქვათ ხელვანელებს ოველიდიური ცხოვრება და აბესის ისიბ რეჟიმში ოფნარ ეს იყოს სითფოს სიყვარულის რო არ გაღrmავდეს სიყვარულის და რა ცნობ აღხსენეთ ჩემი პირველი თხოვნა და მოთხოვნა პედაგოგებისა და პროფესორებისად. იყواردე სტუდენტი თქვენი. და ყველაზე მთავარი უნივერსიტეტის ალგორითმი ეს არის მას პროფესორი და სტუდენტი. და ჩვენი გადაცემის ტრადიციული ფინალური შეკითხვა. შემდეგი გაჩერებისთვის. აი ამ თქვენ სტუდენტებს. თქვენს მასშტაბლებს. რას შეუნახავთთ ფაზულობა და სისტემემ და აუცილებლად და რას შეელეოდი თუ რობოტს? გამცხოვრებაში ერთადpers ვერ შეელე. ალაფერი შეიძლება წარსულია. გამძიებული თავისი სიკეთით და თავისი პრობლემებით. რობოზე შეიძლება წაულო. ასე რომ, ერთადpers ვერ შეველევი და რაც გავაკეთებ, აი მას წარსულზე აწყობილი ვიქნები, აწყობ შე და ვიფიქრებ მომავალს. スワグザデス. ეს წარსული. ნამდვილ ძივე წარ ondulა იყოს, მაგრამ ძლიერი. ჩვენ პატარა ამაყიერი. ჩვენ ურტულესით რო გავიარეთ. ეს არის წელი ეს 90-იანი თუ 17 და თუ 12-ანამდე. ყველა დროში ვული იყო წורה. მაგრამ ჩვენმა თაობა, მაგრამ ჩვენმა თაობა თქვენ და მე როდესაც ოქროს თაობას ეძახეთ. ეს ის თრული დროგავერ საგუთარ ფანჯერში ყოდა ომი. ეს ყველაფერს ჩვენ დღეს გადავჭით. მე გადავჭინე ჩვენა მთავრობამ ხელისუფლებისობა ჩვენმა ხალხმა. გეოვნებიან ევროპაში მიიგერეთ. იქებ ევროპის ყარიჭეთ შეიძლება ვართ. როგევნებიან იქით ყარიჭე საქართველო იყო ქრისტიანობა. სამწმუნოება. და რა არა ბატონი ბიძინა ივანიშვი და მისი ოჯახის ხელმოქმედება რა ეკონომიური რომაც ის ხორცეული რომელიც 2012 წელს მოვთ. რო არა დევანტელი დგმარიობა ჩვენ ვერც ევროკავშირის კანდიდატიები ვიქნებოდით. არჩევ შვიდობა აღქრეოდა და ჩვენ პედაგოგებს და ჩვენ თაობას უწება არა გვაქვს ჩვენი შულები რამე რამე აღში ჩავრთოთ. თან როაზროოში. ეს ჩვენთვის როგორც ბამისტვის, ბაბუისტვის, პედაგოგისტვის, რექტორის წარმოვადგენელი. ამისათვის ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. а потом дамзивებული იმ დიდი царსულით დევადელ აწყოში, ვერაფერს ვერ აშლიდი და ვიფიქრე მომავალზე ერთ რამზე, რომ ჩვენთვის როგორც ლექტორისთვის მთავარი არის ერთი რა სტუდენტი და პროფესორი. დარჩენილია ყო შიდობა სიყავილ და სიკეთე. დიდი მადლობა ბატონო დავით, წარმატებას გისურვებთ, დიდი საქმეა, დიდ საქმეს, ურთულეს საქმეს ემსახურებით და მინდა რომ ხოლოდ წარმატებით იაროთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.